Romantikული პერიოდი ძალიან ახლობელია ჩემთვის. ეს ჩემი ყველაზე ახლობელი ესთეტიკა. ჩემთვის უფრო გასაგებია. ხაზვისათვის და ეს ყოველივე ეს რაც უფრო მეხება და შეუძლია ჩემში ან ემოცია, ან საზრუნო წყარო გამოიწვიოს. იმპულსები. Zurab Getsadze დაამთავრა თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის კონსერვატორია და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ხელოვნებათმცოდნეობის ფაკულტეტი. მიღებული აქვს მონაწილეობა როგორც რესპუბლიკურ, ასევე საერთაშორისო გამოფენებშიც. Ქონდა 8 პერსონალური გამოფენა. Ექსპონირებული იყო ინდოეთში, ფინეთში, ინგლისში, იტალიაში, ავსტრიაში, გერმანიაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჰოლანდიაში. Მისი ნამუშევრები შეწყვეტული აქვს მსოფლიოს 15 პრესტიჟულ გალერიას, მათ შორისაა დიუსელდორფის ბესერის გალერეა, ნიუ-იორკის მარკს ამპოკერის და მალბოროს გალერეები. მე დაამთავრე კონსერვატორია. 18 წელია ჩემი არსებობის ვემსახურები კლასიკურ მუსიკას. მე ჩემი ესთეტიკა ჩამოყალიბებულია კლასიკაზე. კლასიკურად, ანუ 2/4-ზე, 4/4-ზე, 8/4-ზე კლასიკაზე და ეს მაძლევს იდეალურ საფუძველს და სახლებს იმისა, რათა შევეხო ამ რადიკალს. მე გამაჩინა საფუძველი შინაგანი ესთეტიკა. მუსიკა თავისთავად არის ძალიან აბსტრაქტული. აბსოლუტურად ყველაზე განზოგადებული. ამ დროს რადიკალურად ყველაზე ახლობელი შეიძლება აღმოჩნდეს ადამიანისთვის. Ეს პირველად იმპულსები სმენით, რაც შეეხება მუსიკას, ამ ყველაზე აბსტრაქტურის და განზოგადების, ზოგჯერ უფრო ახლობელი ხდება ადამიანისთვის. და მე ვიტყოდი, რომ ეს ყოველი არის ძალიან ინდივიდუალური, ძალიან პიროვნული. Უფრო ერთი და ეგრე ნაწარმოები შეიძლება 10 კაცმა მოისმეს და 10-ში სხვადასხვა ასოციაციები გამოიწვიოს და 10-ივემ საკუთარ კონტექსტზე, საკუთარ საზრუნო წარმოში გადაამუშავოს და საკუთარი შედეგი მიიღოს. მაგრამ რაც შეეხება ვიზუალურს, ეს არის უკვე კონკრეტული ნიშანი, ამას რაც წერაფერს ვეწაში. აი, ეს არის ტილო, ორგანზომილებიანი, ქანდაკება არის სამგანზომილებიანი. ინსტალაცია, აქტენდენცია მეოთხე განზომილებაში გადადის და დროის ელემენტი შემოდის, სივრცის ელემენტი შემოდის. და რაც შეეხება ამ აქციას, ამ სალაპარაკო ენას, აქ უფრო დროის ელემენტია. რა დროზე მაქვს ლაპარაკი, რომ მაგათ თეატრში როდესაც მიდის ნახველი ამათო სპექტაკლს უყურებს თეატრს რეალურ დროში.
და იგი ძალიან ბუნებრივად აღიქვას ამას, მაგრამ საკვარცია ვიდეო მასალის გადაიღო ეს ესათვის დაბა თეატრალური. Და ჩვენო ტელევიზორში უკვე რაღაც დისკომფორტს აქვს. რაღაც არარეალური დრო შემოდის მის ცხოვრებაში. ასევე არის ყოველივე ნამუშევარი. Да, мне кажется, что по этой системе ещё могуано. Это объекты, это фери, это то, а здесь стиль не арас. Стиль есть где-то своя разница. Шеба его система. Система творцов, где на перемала дадак, сапфели майнцитно. Да, раз чехеба уже сатмел, როგორც ჩემი, როგორც ხატულიდან, როგორც პიროვნებები და როგორც მოქალაქედან, ჩემი სათნები. Мне майнц ветები, რომ ნიშნები თულაპარაკო, ფერი თულაპარაკო და ფორმები და ჩემი გადაადგილები თულაპარაკო. 1992 წელს აგვისტოს თვეში მიიღე ძალიან საინტერესო ინფორმაცია ჰამბურგიდან, რათა მოგეცე საშუალება, როგორც ხატვარს მიიღო მონაწილეობა უცნობილეს ევროპაში და ერთ-ერთ ძვირადღირებულ გამოფენაზე, რომელიც სახელწოდება არტ ჰამბურგი. რომლის დევიზია თბარათი იყო ახალი მხატვრები, ახალი მხატვრობა ახალი ევროპისათვის. კონკურსში მონაწილეობდა დაახლოებით 120 მხატვრამდე, რომელიც ტარდებოდა 3 ტურად. პირველი ტური ჩატარებულიყო სექტემბრის თვეში, დაახლოებით 15-დან 20 სექტემბერს. მეორე ტური იყო ოქტომბერში, ჩატარებული ესკო სანქტ-პეტერბურგის ტერიტორიაზე. ამ კონკურს ერთგვარად ჟურის წევრები იყვნენ და ექსპერტები სამი ხელოვნებაცოდნე ერმიტაჟიდან და ორი ხელოვნებაცოდნე რუსულ მუზეუმიდან, ძალიან კომპეტენტურები. რის შედეგადაც გაიფილტრნენ და დარჩით 4 მხატვარი: გლებ ბაგამოლოვი, ბოკაშილოხოვი, ტროიცკი და მე. გამოფენა ჩატარდა 4 დეკემბრიდან 9 დეკემბრის ჩათვლით, ეგეც მშალი სტატისტიკური ინფორმაციით, დაესწრო 150,000 კაცი და ერთგვარ ძალიან დიდი რეზონანსი იყო ამ გამოფენის შედეგად. უკვე მესამე წელია რაც ტარდება ეს გამოფენა. ამ გამოფენაზე წარდგენილი იყვნენ ისეთ საინტერესო და უკვე ისტორიისთვის ცნობილი მხატვრები, როგორიც არის გლებ ბაგამოლოვი, შაგალი, ოტო დიქსი, ეს უცნობელი გერმანელი ხატვარი, ერთ-ერთი ფუძემდებელი ექსპრესიონიზმის გერმანული, ფეინინგერი, კოკოშკა, კუკლინი, პიკასო, მირო, კლე. მათ შორის წარმოდგენილი იყვნენ ისეთი მხატვრები, როგორიც იყო ორი ნამუშევარი იყო წარმოდგენილი რემბრანდის, ორი ნამუშევარი სეზანის და ძალიან საინტერესო სამი ნამუშევარი რენუარის, რომელიც კოლექციონერებისათვის და მუზეუმებისათვის ძალიან დიდი იშვიათობას წარმოადგენს. გამოფენილი იყო და წარმოდგენილი იყო ამ გალერეა, ამ გამოფენაზე, არტ გამოფენის გამოფენაზე დაახლოებით 55 გალერეა. 220 მხატვრითა და 2500 ნამუშევრით. ეს გალერეები იყვნენ აბსოლუტურად ყველა კონტინენტიდან. ეს იყო ამერიკა, ლათინური ამერიკა წარმოდგენილი, ეს იყო ჩრდილო ამერიკა, ევროპა, აფრიკა და ავსტრალიაც კი. ეს კონტინენტში არის ინგლისიდან ჩამოსული მხატვრების ჯგუფი, რომელმაც აი ესეთი ფორმით წარადგინეს თავიანთი ნამუშევარი ინსტალაცია. ის მხატვრები, რომლებიც ჩამოვიდნენ ამ გამოფენაზე, ერთგვარად დაყოფილნი იყვნენ ეგეთ კრიტერიუმად, როგორც 60-იანელები, 80-იანელები და 90-იანელები. აი ესე სამი ნამუშევარია, რომელთაც მე წარდგექი ამ გამოფენაზე. ეს კონტინენტში არის ეს 6 ნამუშევრისგან შემდგარი ციკლი. ბოკაშილოხოვის მიერ გაკეთებული, რომელმაც ძალიან დიდი შეფასება მიიღო ამ გამოფენაზე. აი არულოვი, რომელიც დღესდღეობით ცხოვრობს პარიზში, იგი არის მონაწილე უკანასკნელი გამოფენის, რომელიც ოქტომბერში ჩატარდა პარიზში, გამოფენა ბაზრობაზე, და რომელიც შესული არის ტარიფიკაციის ერთ-ერთ უმაღლეს საფეხურზე, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. აი ესე ეს პოსტმოდერნისტები, ამჟამად უკვე გერმანელები. ეს ძალიან საინტერესო ინსტალაცია არის, ეს ობიექტები, რომელიც ჩამოტანილია ცენტრალურ სახარიდან, და ტოპოგრაფიულად იყო მოძებნილი ეს წერტილი, საიდანაც ჩამოიტანეს ეს ობიექტები და ეს ქვიშა, რომელსაც ხედავთ კადრში. და ერთგვარად აქცია მოაწყეს რადიკალური იმ აქციისა, რომელსაც იმ პროექტისა, რომელიც ბოისმა შეიმუშავა თავის დროზე. ეს იყო დასავლეთ აღმოსავლეთი და ეს პასუხობდა ჩრდილოეთ სამხრეთს. და ერთგვარად კოკა-კოლასა და პეპსის ბანკილები, რომელიც დაასხეს ამ ქვიშას, ერთგვარად სინთეზი გააკეთეს. და ერთგვარად აი ეს ობიექტის ეს ქანდაკებაც, რომელიც იზრდა, იყო ერთგვარად სიმბოლოდ აი ამ გამოფენას. აი ეს იყო ერთადერთი, მე აღარ შემიძლია ვთქვა, პირდაპირ კონცეპტუალური მხარე გამოფენის,
ნამუშევრების ხელი და გამომდინარე ეს კონცეფცია ეს არის მარსელ ჯუშანის უცნობილესი შესრულებული მექანიკური ვიოლინო რომელიც შესრულდა 1972 წელს მოგეთაპირე კედელზე თქვენ ხედავთ ამერიკელი მხატვრების მიერ ჩამოტანილ ნამუშევრებს, რომელიც ძირითადად ეხებოდა ვიეტნამის ომს. გაიარა თითქმის 30-მა წელიწადმა, 25-30-მა წელიწადმა, ეს თემა ძალიან აქტუალურია დღემდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში და მხატვრები და მათი ჯგუფი ძალიან ხშირად ეხება ამ თემას. საინტერესო მომენტია, რომ მხატვარზე ვიდეო მასალით მიდის ყოველთვის ინფორმაცია. იყო წარმოდგენილი ნამუშევარი და მის გარდა თვითონ გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ვიდეო მასალა, სადაც მნახველი ეცნობოდა ამ ვიდეო მასალას თვით მის ცხოვრების წესს, ამ ხატვარს, მის მეტყველებას, მის დიაპაზონს. ეს ნამუშევარი წარადგინა ფრანგმა ხატვარმა. ეს სხვადასხვა ეს ნამუშევარი და თვითონ ეს ობიექტი თვით ჰამბურგის ქუჩებში ძალიან ხშირად არის გამოყენებული და ერთგვარად ლაიტმოტივს წარმოადგენს მთელი ქალაქის. მის მიერვე არის ჩანერგილი ეს ობიექტი. აი ეს ნამუშევარი კი წარმოდგენილი არის კანადელი მხატვრების მიერ, ერთ-ერთ უცნობილესი ABC-ის გალერეის მიერ, კანადის გალერეის მიერ. ჟენევიდან ჩამოსული იყო გალერეა, ორი გალერეა, რომელ ესმა გალერეამ წარადგინა სალვადორ დალის 20 სკულპტურა, რომელიც იყო პირველად გამოფენილი და მარინა პიკასოს მიერ წარმოდგენილი მამამისის კოლექცია ნამუშევრების პაბლო პიკასოს ნამუშევრები. ძალიან საინტერესო იყო პირველად წარმოდგენილი ამ გამოფენაზე სალვადორ დალის მიერ შესრულებული წმინდა გიორგი და კერამიკები, რომელიც განსაკუთრებით ყურადღებას იმსახურებდა. თვითონ ეს ოსტატი, რომელიც აბსოლუტურ ყველანაირ მასალაში მუშაობს, ეს იქნება ზეთი, ეს იქნება კერამია, ყველანაირ კერამიკა, ყველანაირ ფორმას ეხება იგი. იყო წარმოდგენილი ასევე მისი უცნობილესი ნამუშევარი საიდუმლო სერობა. საიდუმლო სერობა ცეცხლმოკიდებული ჟირაფის პროფესიონალებისთვის და არამარტო პროფესიონალებისთვის, არამედ ძალიან დიდი ფენისთვის საზოგადოების უცნობილი ნამუშევრები არის. აი ეს უცნობილესი მისი ნამუშევარი, რომელიც სათაური და სახელწოდება არის დამნარი დრო. შაგალის ნამუშევარი არის. და აი მინდა ყურადღება გავამახვილო აი ამ გალერეაზე. ამ გალერეის სახელწოდება თვით სალვადორ დალი არის. ეს მუნიციპალიტეტმა წარადგინა მადრიდიდან ეს ნამუშევრები და საერთოდ პირველად იყო გამოფენილი ეს სტილოები ამ გამოფენაზე. ძალიან ყურასახები ფაქტია, რომ თვით ჩარჩოებიც კი სურეალისტურად იყო გადაწყვეტილი, ვინაიდან თვით ჩარჩოში, თითოეულ ჩარჩოში არანაკლებ 4 კილოგრამი ოქროსი არის გამოყენებული. და თვით შესრულების მანერა და თვით მასალაც იყო ძალიან საინტერესო, ვინაიდან ეს არის ვილვეტის ნაჯერი. ეს არ არის დილო, ეს არის ვილვეტი, რომელიც ზედ შესრულებული არის ზეთი, გუაში და სანგინა. მთელ გამოფენაზე ყველაზე ძვირად ღირებული ნამუშევარი იყო აი ეს ნამუშევარი, რომელსაც თქვენ ხედავთ, რომლის ფასი იყო დაახლოებით, თუ არა ზუსტად გეტყვით, 3.400.000 ფუნდის მარკა. ეს უკვე ის ექსტერიერი არის, რომელიც გამოფენის გარშემო არის, სხვადასხვა ჰამბურგს აჩუქარეს ექსტერიერი იაპონიამ და მოუწყო ერთგვარად ეგზოტიკური ბაღი, თავიანთი გემოვნები და თავიანთი ტრადიციული მანერით. ჩემი გაგებით ეს არის ხელოვნება, რომ თითოეულმა მხატვარმა, თითოეულმა პიროვნებას, თითოეულ მხატვარსა და თითოეულ პიროვნებას გააჩნია საკუთარი დროის განზომილება. იგი ემსახურება იმას წლებისა და ათწლეულების განმავლობაში, რათა დაამკვიდროს საკუთარი დროის განზომილება. სურეალიზმი არის გარკვეული დროის განზომილება, ნეოექსპრესიონიზმი არის გარკვეული დროის განზომილება და ასე შემდეგ. და თვითონ ფუნქცია როგორც პიროვნებისა და მხატვრის, როგორც მოქალაქის, არსებობს იმაში, რათა დაამკვიდროს საკუთარი მე, საკუთარი პიროვნება. მე მინდა ერთი ფრაზა მოვიყვანო, როდესაც სალვადორი ამბობს დალი,
რომ მე არ ვარ სურიალისტი, არამედ მე თვითონ ვარ სურიალისტი. ის გულისხმობს ამაში, რომ მისი ცხოვრების წესი არის თვითონ სურიალიზმი. ხოლო ის ნამუშევრები, რომელსაც ის აკეთებს, ეს არის უბრალოდ ის ნიშნები, რა ნიშნებიც და შეიძლება გაეშიფროს მისი, ანუ ამა თუ იმ მხატვრის ეს ცხოვრების წესი. ანუ ის აკეთებს ერთ ხელოვნების ნიმუშს, ეს არის თვითონ ავტორი. ჟოზეფ ბოის უცნობილესი მხატვარი და შემოქმედი გერმანელი. როდესაც შევიხარ მუზეუმში, მაგალითად, იგივე გამბურგის მუზეუმში შევიხარ, ვიტრინის ფორმა არის მოცემული და ამ ვიტრინაში დევს შავი ტელეფონი. ის იმის გარდა, რომ შავი ტელეფონია, ეს რო თქვა ძველი ტელეფონია, მე არაფერს არ მოვუნება სხვას. მაგრამ ამ ტელეფონს უდევს უკან კონტექსტი. რა კონტექსტის შედეგადაც იშვა ეს ტელეფონი, რომელიც საბოლოო ჯამში მოხდა მუზეუმში. ის აფიქსირებს, ანუ კოდირებას აკეთებს, რაღაც განული ისტორიის, რაღაც ეტაპების, რაღაც დაფიქსირებული მონაკვეთის ცხოვრებისა ამ მხატვრისა. ბოისა რატო ამახვილებ ყურადღებას, რომ მოცემულია ეგეთი ფორმა, ეგეთი უბრალოდ ვთქვათ, გამოაქვს ქონი, გამოაქვს თაფლი, მაგალითად, გამოაქვს ცხიმი და ძალიან ისეთი ყოფაში არასასიამოვნო ფაქტურული მასალა. შეხების ასოციაციაც კი გამაღიზიანებელია ზოგჯერ. დასაკეთეს, რომ იმ კაჩკაჩის გემოვნებაში, რომელიც გაბატონებულია 70-იან 80-იან წლებში ევროპაში, იმ ქუჩებიდან, იმ განათებებიდან, იმ ვიტრინებში, ყველაფერი უხეშადოდ ჭრიალობს, ყველაფერი მოოქროვილია, ყველაფერი გაესთეტიზირებულია, ესთეტიკაც კი უკვე აღარ არსებობს. და ამას რადიკალურად უდევს აი ამ მასალას. უპირისპირებს სწორედ ამ მასალას. ეს იქნება ქონი, ეს იქნება ცხიმი, დაღლილი ძვალი და ასე შემდეგ. პრინციპში ბისტიკაში გაიპარა მთელი ის პრობლემები, ყოველივე ის, რაც მანამდე უორხოლმა ან მარსელ დუშარმა დაიწყო თავის შემოქმედებაში. ის უპირისპირებს აღმოსავლეთსა და დასავლეთს. და აი ამ სულ ყველაფერს, რაზეც ეს ლაპარაკობთ, ვაკონკრეტებ, ის ეძებს იდეალურ ფორმას, ანუ რა, იმისთვის არ არის მთავარი ობიექტი. ობიექტი ეს არის კოდი იმ ძირითადისა, იმ დიდი ფილმისა და იმ ფილმს თვით აქცევს ის ხელოვნების ნიმუშა, მისი ცხოვრების წესი, მისი ბიოგრაფია, მისი მანერები, მისი ჩაცმულობაც კი საბოლოო ჯამში, მისი ქუდი და მისი სამუშაო კოსტუმიც კი მუზეუმშია მოტანილი. ყველა ადამიანს აქვს საშუალება იმისი, რომ თავისი მე, თავისი ინდივიდუალიზმი, თავისი პიროვნება, თავისი თავისუფლება, თავისი პოზიცია, თავისი ეს ჰარმონია, თავისი ტაძარი გამოაჩინოს ბოლოს და ბოლოს. კიდევ ეს არის ადამიანი, ეს არის მე პირველ რიგში. ინდუსტრიალური საზოგადოება თანამედროვე საგანების განლაგება ორგიის შემდგომ პერიოდს მოგვაგონებს. ორგიაში უნდა ვიგულისხმოთ აფეთქების მომენტი, რა უნდა მოხდეს ამის შემდეგ ხელოვნებაში, მხოლოდ გათავისუფლების ფენომენის სიმულირება, სიცარიელში მოძრაობის აჩქარების სიმულირება, ადრე გათამაშებული სცენარების თავიდან გათამაშება. ყველგვარი უტოპია რეალიზებულია, მაგრამ ესე ცხოვრობ თითქოს ხელახლა უნდა გავახორციელოთ ჩანაფიქრი. ყველაფერი თავრო და ხოტომ შეხება, ყოველგვარი იდეა კონცეფციისაგან არის ისა და ღირებულებისაგან, დასაწყისისა და დასასრულისაგან განთავისუფლებული საგნები და ნიშნები მრავლდებიან თავისთავად და უსასრულოდ. საგნები ფუნქციონირებენ მიხედვით იმისა, რომ მათი იდეა დიდი ხნის წინ გაქრა. მაგალითად, პროგრესი გრძელდება და ვითარდება მიხედვით იმისა, რომ იდეა ექსპერიმენტისა აღარ არსებობს. გაქრა პოლიტიკის იდეა, თუმცა გრძელდება პოლიტიკური თამაში, იდეის დაკარგვა წააგავს ადამიანის მიერ საკუთარი ჩრდილის დაკარგვას და ამას მეტავარ ციგიჟემდე. წარმოიქმნება ახალი წესრიგი, უფრო სწორედ მეტასტაზური უწესრიგობა. ყველგვარი კატეგორია დაყვანილია მაქსიმალური გენერალიზაციის დონემდე და მის კარგავს საკუთარ სპეციფიკას. არსებობს თვით პოლიტიკა და ეს სიტყვაც კარგავს თავის მნიშვნელობას, როცა ყველაფერი ესთეტიკა მაშინ აღარა არც ლამაზი და არც მახინჯი და თვით ხელოვნებაც აღარ არსებობს. სასაკვირველია, ამ ერგენს ეძმოდია ლაბარაკი ყოველგვარ ავანგარდიზმზე. ტრანსესთეტიკა
Агара ის რაც განასხვავდა ხელოვნებას ესთეტიკურ ხელებულებათა და უბრალო პროდუქციებისაგან, რასაც კულტურა ეწოდება, აღარ არსებობს შეფასების კრიტერიუმი. Ნეოგეომეტრიზმი, ახალი ექსპრესიონიზმი, ახალი აბსტრაქციონიზმი შვენივრად თან არსებობს საყოველთაო გულგრილობის ფონზე. Ხელოვნება თითქოს გაირინდა საკუთარი სიმდიდრით გაოგნებული. Თუ ხელოვნება შეიძლება ეწოდოს უტოპია, მაშინ დღეს ეს უტოპია რეალიზებულია ინფორმაციის ახალი საშუალებების ვიდეოს წყალობით. Დღეს ყველა პოტენციურ შემოქმედად იქცა, სამყაროს ყოველგვარი უპატრიკობა ესთეტიზირებულია. Ესთეტიურად გარდაიქმნება და მუზეუმში გამოიფინება მაყურებელს სთავაზობენ რაც კერამიკად უკვე და ბანალურ და უხამსე შეიძლება იყოს. Კონცეპტუალიზმი იყო არახელოვნების დემატერიალიზაცია, არამედ ფორმის ყოვლის მომცველი ესთეტიკა, მატერიალიზაცია. Თანამედროვე გამოსახულებათა უმრავლესობა არ ეს ცარიელი უჩნდება და უყვალო. Თავსა და ბოლოს მოკლებული სახეები, უორჰოლის კემბელის სუფის კოლოფების ერთადერთი ღირებულება ისა რომ იგი განმარტავს საკითხს სილამაზისა და სიმოხიჯის რეალურისა და ირეალურის შესახებ, ისე როგორც ბიზანტიურმა ხატებმა მოხსნეს საკითხი ღმერთების არსებობის შესახებ. Ყველაფერი უბრუნდება პირველყოფილი საზოგადოების კულტურული ყოფის სტადიას, ინფრაესთეტიკას. შვენიერისა და მახინჯის საზღვრების გადაღმა ჩვენ გრძნობს დაუოკებელ სურვილს შექმნათ უფრო მახინჯი ობიექტივი და თვით სიმახინჯე და უფრო გულუბრყვილო ვიდრე თვით გულუბრყვილობა და უფრო რეალური ვიდრე თვით რეალობა. ხელოვნების ბაზარზე ფასების ირაციონალური ზრდა შეეფარდება თვით ხელოვნების ტრანსესთეტიკური სიმულაციის უარში შესვლას. ცნობილი ფრანგი კულტუროლოგი და ფილოსოფოსი ჟან ბოდრიარი. ეს არის ჩემი ფორმა, სალაპარაკო ენა. ეს არის ჩემი ცხოვრების სტილი. მე ამ ფორმით ლაპარაკობ, მაგრამ ეს ფორმა იმდენად ვიცი და იმდენად ახლობელია, რომ მე ვაძლევ თავს ჩემ თავს უფრობას, იმით რომ ამითი ვილაპარაკო სწორედ, რომ ხელოვნური არ იყოს ეს. მე როგორც მხატვარი, რატომ მივედი ამ ფორმამდე? თვითონ სალაპარაკო ენა, რატო გამოვედებნა აქცია? თვით ობიექტი, როგორც ხელოვნების ნიმუში, რა თქვა, ეს არის სტილო, ზეთი და თქვა შერეული მასალა რაღაცა. ეს არის დამოუკიდებელი ფორმა, არის რაღაც სივრცე. Ari aseve svatosva salaparako ena tvat ari es kandakebash mushobs ert instalatsiash da ase shembe. Me ma interesovda upro ara obyekti aramet am obyektis konteksti. Anu ra uze ra saputzvelzia da ra ari saqrdene povle imisa, rats gatsava tsirtat es ari nishani, nishani ragatsisa. Kandakebari ragatsis nishani. Es ari es ragats siktre romasitats ar motasobli ragats konkretuli informatsia, romasats chen azlev nakhos rata iman amoikitkhos. Თუ რა სალაპარაკო ენა გაქვს შენ მოცებნილი, იმის საშუალებით ის ამოიკითხავს ამა თუ იმ ინფორმაციას. თვითონ აქცია, რომელიც გრძელდება არა ერთი დღე, არა ორი დღე, არა ბევრი ხნის და ბევრი თვის და წლის განმავლობაში, საბოლოო ჯამში ასახავს თვითონ ხატვრის საკუთარი ცხოვრების წესს. და საბოლოო ჯამში თვითონ ხატვრის საკუთარი ცხოვრების წესი იქცევა ხელოვნების ნიმუშად, რომელიც არის ის ძირითადი საქმე და კონტექსტი. პირადად ჩემთვის მე თუ დღევანდელ ეტაპზე დიალოგად ამას იმიტომ, რომ მაგ საშუალება ლაკონურად და უმოკლესი გზით მივიტანო ჩემი საფრთხეები. თავრე მე მქონდეს რა საფრთხეები. ხელოვნება ჩვენი გარემომცველი სამყაროს კოპირებას და რეპროდუცირებას კი არ ახდენს, არამედ ღვთის მას ხილულს. ფერი ის საშუალება, რომელიც უშუალოდ ზემოქმედებს სულზე. ფერი კლავიშია, სული კი მრავალსიმიანი როიალი. შვეიცარიელი ხატვარი, მუსიკოსი და ფილოსოფოსი პაულ კლეი. მოგვიყვე არის ხელოვნება წონე და სამთავრობო აკადემიას მანანა ცირემოა. ეს ყველაზე ახლო მეგობარია ჩემ ცხოვრებაში. ჰყავს ოთხი შვილი: გიორგი, თორნიკე, ნინო და საბა. და დაგარწმუნებთ იმაში, რომ ის 14 საათი, 24 საათი და რომელსაც ვატარებ მაგ საკვარისი ავიდა სახლში, შევიდა ჩემ ოჯახში და 2 საათით გააკომპენსირებს ყოველივე იმ დატვირთვას, რაც ხდება ჩემ სახელოსნოში.
Ты с динамиком, ты на башню разве? Фантастика.